ნატო ბეგაშვილი ბაკურიანში დასასვენებლად ჭიათურიდან ჩამოვიდა. 6 დღეა უკვე აქაა. ამბობს, რომ ბაკურიანს ძირითადად ჩვილების გამო სტუმრობს, რადგან დიდებისთვის აქ გასართობი არაფერია. დიდებისთვის ცოტა ნაკლებად გასართობი სიტუაცია. მომეტად ბაკურიანში ერთად მოდივართ ბავშვებისთვის. ერთადერთი კიდე რაც არის, მაგრამ ეს დღეებია ყოველ დღე ნახულობ კინოთეატრი არის აქ. სხვადასხვა დიდებსაც ქსიამოვნებდა იქ, იმიტომ რომ ჩამოდიოდა ახალი ფილმებს აშუქებდნენ. ბავშვებისთვისაც იყო საინტერესო ფილმები და მაგრამ სამწუხაროდ ჯერ არ არის, არ ვიცი ალბათ, უფრო მეტად სეზონს ელოდებიან, კიდე აწი გაიხსნება სეზონი. ნატო გამონაკლისი არ არის. გასართობი საშუალებების ნაკლებობას ბაკურიანში არაერთი დამსვენებელი უჩივის. თია ზიბზიბაძე ბაკურიანს მეგობრებთან ერთად სტუმრობს. თია ამბობს, რომ ერთადერთი ადგილი, სადაც ის და მისი მეგობრები გართობას შეძლებდნენ, ბაკურიანის კინოთეატრია, რომელიც რამდენიმე დღეა დაკეტილია. კიდევ ვაპირებდი, რომ ჩამოსულიყავი ცოტა მოგვიანებით და თუკი არ მოხდება რაღაც დამატებით გასართობი ადგილების დამატება, ალბათ თავშევიკავებ აქ ჩამოსვლაზე. ზამთრისგან განსხვავებით, ზაფხულში ბაკურიანში ჩამოსულ დამსვენებელს დროის სასიამოვნოდ გასატარებლად მცირე არჩევანი აქვს. ადგილობრივთა ნაწილი ფიქრობს, რომ ეს დამსვენებელთა რაოდენობაზე აისახება. ზამთარში უფრო მეტი ტურისტია, იმიტომ რომ მეტი გასართობი არის, თხილამურებია, კვადროციკლები, ცხენები. თუმცა გიორგის მსგავსად არ ფიქრობს ყველა ადგილობრივი. მიშა ავალიანი მიიჩნევს, რომ ბაკურიანის მთავარი ხიბლი ტყე და ჰაერია. გახვალ ტყეში და სუფთა ჰაერია. ამიერანს პარკში აქ ბუნებაში გახვალე. რა კვადროციკლებზე თუ იკატებ და ბავშვებს თუ გაერთობიან ჯოილანდში სტადმინდა ეგ არის. დაბა ბაკურიანში, რომ საკურორტო ინფრასტრუქტურა მოსაწესრიგებელია, ამას ბორჯომის მუნიციპალიტეტის კეთილმოწყობის სამსახურში ადასტურებენ. მე-11 საუკუნეში ვიყო და 21 საუკუნეში ამას არ ხედავდი, რაც ახლა ხდება ბაკურიანში. იმის გასარკვევად, რა რაოდენობის ტურისტი სტუმრობს ბაკურიანს ზაფხულის სეზონზე ტურისტულ ცენტრს მივაკითხეთ, რომელსაც ერთი შეხედვითაც ემჩნევა, რომ დიდი ხანია უფუნქციოდაა დარჩენილი. მიუხედავად ამისა, ადგილობრივების ნაწილი ოპტიმიზმს არ კარგავს. ისინი იმედოვნებენ, რომ ვიდრე სეზონი პიკს მიაღწევს, დამსვენებელთა რაოდენობა მოიმატებს. პარალელურად კურორტში ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზეც დაიწყებენ ზრუნვას.